გამარჯობა, მე ვარ ჯელესო.იდის მოდერატორი და ამ ვიდეოში განახებთ თუ როგორ უნდა გავაკეთოთ აი ასე, ქვევით რო აწერია Google Chrome, ის რომ გავაწითლოთ ან რა ფერით გვინდა რომ გავხატოთ. შევდივართ ზოგ სეტინგში. შემდეგ გადავდივართ სტილი, ვირჩევთ ჩრდილის ფერი. რა ფერით გვინდა რომ იყოს ჩრდილი, მაგალითად იყოს ლურჯი, დავაჭერთ OK-ს. შემდეგ დავაჭიროთ ფარსის ფერი, ავირჩიოთ მაგალითად წითელი, დავაჭიროთ OK-ს. შემდეგ აქ ავირჩიოთ როგორი გვინდა, თუ გვინდა რომ იყოს გამჭვირვალე თუ უფრო მე დავაყენებ მუქზე ჩრდილის გამჭვირვალეობა, დავაყენოთ რამდენზედაც გვინდა და დავაჭიროთ კარგი. და ეხლა ვნახოთ რა გამოგვივიდა. აი როგორც ხედავთ, ქვევიდან აწერია წითლად. ამით ეს ვიდეო გაკვეთილი დასრულებულია. თუ რამე ვერ გაიგეთ, შემოწით საიტზე და დაწერეთ კომენტარებში.